ეს ანალიტიკა ელენე კვანჭილაშვილთან ერთად გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ეთერში თბილისი 93 და 5 და ჰერეთი 102 და 8. ექსპრემიერის ყოფილი თანაშემწე ეკონომიკურ საკითხებში სოფლის მეურნეობის სექტორში აქტიურდება. რომან ჩქენკელი სულ ცოტა ხანში იქნება ჩვენი სტუმარი ღია ეთერში. თუმცა მანამდე ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია ჩავიდა ლაგოდეხში და ხილის ბაგები მოინახულა. ეს საქმიანობა, პირველად აგრობიზნესი დავარქვათ ამას, ეს დაწყებული არის 2009 წლიდან. პირველად დავიწყეთ მიწების შეძენით და ეს პროცესი საკმაოდ გაგვიხანძლებდა. ბევრი პიროვნება გარდაცვლილია, სამკვიდრო პრობლემები არის მიგრაციასთან დაკავშირებით. ბევრი პიროვნება საბერძნეთში, იტალიაში ვეძებდით, რუსეთში ვეძებდით, რომ მათთან კანონური გზით მიგვეღწია გარიგებას და გადაფორმება მომხდარიყო და ეს გარკვეულ დროს მოითხოვს და კონკრეტულ ვადებთან არის დაკავშირებული, რის შემდეგაც ჩვენ უკვე დავიწყეთ კონკრეტული პროექტის ნელა-ნელა ეტაპ-ეტაპ გახორციელება. პირველი გავაკეთეთ ხურმის ბაღი, შემდეგ მოყვა ამას ქლიავის ბაღი, შემდეგი ეტაპი არის აგერ იქითკენ ვაშლის და მსხლის ბაღი. ხილის ყველა სახეობას, რომელიც დღეს ლაგოდეხში, არა ჩინოვნიკის, არამედ უკვე აგრარულ ბიზნესში ჩართული რომან ჩხენკელის პლანტაციებშია წარმოდგენილი, განვითარების მოკლევადიანი და შეცდომებით ნასწავლი ისტორია აქვს. ჯერ კიდევ ხურმის პირველი მოსავლის აღების და სხვადასხვა ჯიშების მოსინჯვის ეტაპები იყო, როცა სეტყვა მოვიდა და შრომა წყალში ჩაიღარა. ამ კონსტრუქციების ინსტალაციის პერიოდში სანამ ამას მორჩებოდით და ბადეს საბოლოოდ გაუკეთებდით მონტაჟს, მანამდე სეტყვა მოვიდა ტერიტორიაზე და თქვენ ხედავთ აგერ ნაყოფები როგორ დააზიანა. სეტყვამ ხეხილი რომ ვეღარ დააზიანოს, ამისთვის შესაბამისი კონსტრუქცია არსებობს, რაც უკვე რამდენიმე თვე ამ ბაღს დამცავად გადაეფარა. იტალიური ვალენტე ლაგოდეხში, ისრაელიდან ჩამოტანილი სარწყავი სისტემები და მცირე მეტეოსადგური სასოფლო სამეურნეო კულტურების დაცვის რეცეპტია. თანამედროვე ტექნოლოგიების აღჭურვა და მოგების მაღალ მარჟაზე გათვლილი ხეხილის ჯიშების აქ დარგვა სახელმწიფო პროგრამების დახმარებით მოხერხდა. მარტო შეღავათიანი აგროკრედიტის საკრედიტო ხაზი $200,000. ჩემი პირადი მონაწილეობა არის მხოლოდ მიწა. ჩემი არც ერთი თეთრი არ დახარჯულა, როგორც გითხარით, ეს არის საქართველოს ბანკის საკრედიტო ხაზი. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამების ფარგლებში დაფინანსებულია და ჩემი საპროცენტო განაკვეთი არის $2. დანერგენ მომავალმა ჩვენ თვითონ პროექტი გაგვიაფა. სუბსიდიის ხარჯზე ჩვენ მივიღეთ სუბსიდია განხორციელებულ პროექტზე და მან ჯამური ოდენობა ჰექტარზე 10,000 ლარით შეგვიმცირა ინვესტიცია. დარგული მომავლის უდიდესი ნაწილი დაცულია. სეტყვის საწინააღმდეგო სისტემების გადახურვის სამუშაოები ეტაპობრივად ვაშლის ბაღზე მიმდინარეობს. ხილის ყველა სახეობა და ჯიში აქ იმის მიხედვით მოხვდა, თუ რამდენად მოკლე დროში და რა ხარისხის მოსავალს იძლევა. ქლიავის ბაღი ჯამში გვინდა რომ 5 ჰექტარ ნახევარზე გავაშენოთ, ამ ეტაპზე 4 ჰექტარი გაშენებული გვაქვს. ნერგები შევიძინეთ ქარელში. აი ახლა ეს ნერგი, ეს არის 2 წლის. მესამე წელში არის. საკმაოდ კარგი ზრდა აქვს და ეს ადგილობრივი კლიმატიც მოქმედებს და ყველაფერი საკმაოდ დადებითად აისახება. სრული მსხმოიარობაში ეს საჰექტრო მოსავლიანობა დაახლოებით ალბათ 25-30 ტონაზე ავალთ და უფრო მზარდი იქნება, უფრო დიდ რაოდენობაზე. ამ კრიტერიუმებით საერთო ჯამში 40 ჰექტარი მიწა ქლიავის, ხურმის, ვაშლისა და მსხლის იტალიურმა, ამერიკულმა, ახალზელანდიურმა და იაპონურმა ნერგებმა გადაინაწილეს. გეგმაშია სუფრის ყურძნის ვენახის გაშენება. მთლიანი პლანტაციიდან პირველ მოსავალს ბიზნესმენი მომავალ წელს ელოდება. მანამდე კი ყოველდღიურ რეჟიმში აკვირდება ხეხილის განვითარების ყველა ეტაპს, ასევე ნიადაგის მდგომარეობას და კლიმატს. ნიადაგში ჩამონტაჟებული არის სპეციალური დეტექტორები, რომლებიც გადასცემენ ცენტრალურ სისტემას ნიადაგში არსებული მდგომარეობის შესახებ, სხვადასხვა მონაცემებს, ნიადაგის ქიმიური შემცველობა, ტენიანობა და ასე შემდეგ. რომელიც ჩვენს აგრონომს, ან თვითონ ბაღს, პატრონეს, სხვადასხვა ანალიტიკებს უმზადებს. ეს ინფორმაციები შემდგომ გადაეცემა ისრაელში სერვერზე, საიდანაც გამზადებული სრული ცნობების სახით მოგვეწოდება ატმოსფერული ტენიანობა, ტემპერატურა, გაბატონებული ქარები, ნიადაგში ტენის შემცველობა.
Ამ სისტემის ათვისებას ადგილობრივი მუშახელი ნელ-ნელა სწავლობს. მათ იტალიაში ტრენინგებზე წასვლის საშუალებაც აქვთ. მიუხედავად ამ პროფესიული ასპარეზისა, როგორც აღმოჩნდა, კადრების მოძიება რთულია. ამ სახურში რა შედის და აი ახალი დანადგარები, აგე წვეთოვანი სეტყვის საწინააღმდეგოს დამონტაჟება და შეწამვლა ხურმებისა, ახალი ვაშლი, მსხლისა. ჩვენთვის რა სიახლე რა წვეთოვანი სიახლეა, ესეც დანადგარს რო გააკეთეს, ესეც სიახლეა. მე აბა მეტი დანარჩენი თოხი და ბარი ჩვენთვის სიახლე არ არის. თოხისა და ბარის გარეშე მიღებულ მოსავალს რომან ჩხენკელი ადგილობრივ ბაზარზე გაიტანს. მისი გათვლებით ამ ბაღში მოსულმა ხილმა იმპორტირებული პროდუქცია უნდა ჩაანაცვლოს. თუმცა აგრარულ სექტორში სხვა მიზნებიც აქვს. იგი საკუთარი გზის გავლას დასეტყვილი ხურმის ბაღიდან ულტრათანამედროვე პლანტაციებამდე ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ურჩევს და მას დახმარებასაც თავაზობს, რადგან თანამედროვე ტექნოლოგიების მწარმოებელ გიგანტებთან იტალიასა და ისრაელში საკომუნიკაციო არხები უკვე გაჭრილი აქვს. ყველას აბსოლუტურად დავეხმარებით დაწყებული ტერიტორიის პროექტირებით კონსტრუქციული ნაწილის დარგში, წვეთოვანის დარგში, ნერგების დარგში ნებისმიერი პიროვნება, ვინც დაინტერესებული იქნება მცირე ბაღიდან საშუალო თუ დიდი კომერციული ბაღის გაშენებით, ჩვენ მივცემთ საშუალებას საუკეთესო ევროპული, იტალიური ტექნოლოგიების გამოყენებით გააშენოს მან ეს პროექტი განახორციელოს და დიდი მოგებაც მიიღოს. დიდი მოგების მისაღებად რჩევებისთვის უახლოეს მომავალში ბიზნესმენის საკონსულტაციო ცენტრი შეიქმნება, რომელიც სწორედ აგრარული სექტორის განვითარებაზე იქნება ფოკუსირებული. მათ კი ვით სოფლის მეურნეობას, მხოლოდ ქართული ტურიზმის ერთ-ერთ შემადგენელ ელემენტად აღიქვამს საკუთარ პლანტაციებში ეპატიჟება, ხილის დასაგემოვნებლად და იქვე მდებარე ტბაზე სათევზაოდ. ნებისმიერი მსურველი, ვინც იქნება ოჯახი, ჩამობრძანდეს თავის მეუღლესთან, შვილებთან ერთად, სადაც თევზაობის საშუალებაც ექნება აღერაკ. და მოსავლის აღების დროსაც თავის ოჯახთან ერთად რამდენიც უნდა გაკრიფოს ვაშლიც, მსხალიც, ხურმაც და კლიავიც მაგის საშუალება ექნება. გაუშვა? როგორც ჩანს, მიწის დამუშავების ჰობი ყოფილმა საჯარო მოხელემ დღეს მთავარ საქმიანობად აქცია არ მალავს, რომ ყველა იმ სახელმწიფო პროგრამით ისარგებლა, რაც დღეს სოფლის მეურნეობის სექტორში მოქმედებს და მათი ნაწილის დიზაინში თავადაც აქვს მონაწილეობა მიღებული. იმასაც ამბობს, რომ ბაგების გაშენების ხარჯები ბიუჯეტის თანადაფინანსების პირობებში საკმაოდ შეიმცირა. რომან ჩხენკელია ჩვენი სტუმარი, ბატონო რომან, გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ეს თქვენი პირველი, ესე ვთქვათ, ღია ეთერია, მას შემდეგ, რაც საჯარო მოხელეობიდან, ესე ვთქვათ, კერძო ბიზნესში გადაერთეთ. გითხარით, ჯობია ეკონომიკურ პოლიტიკაზე პასუხისმგებლობის გაყოფას კერძო ბიზნესში საქმიანობა. ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. მე ვფიქრობ ის, რასაც მე ვაკეთებდი, ის ეტაპი დავამთავრე. დღეს ვამვითარებთ სულ სხვა ეტაპს და ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს. მე კმაყოფილი ვარ. რასაც ვაკეთებთ და მთავარია ეს არის ჩვენი ცხოვრებისთვის, რომ იმას ვაკეთებდით, რაც ჩვენ სიამოვნებას გვანიჭებს. კი ბატონო, სოფლის მეურნეობის სექტორი. რამდენად მიმზიდველია დღეს ეს სექტორი ბიზნესის წარმოებისთვის და თუ კი მიმზიდველია, არის თუ არა ამაში უდიდესი კომპონენტი ის, რაზეც თქვენც გაამახვილეთ ყურადღება სიუჟეტში, რომ აქ ძალიან ბევრი სახელმწიფო პროგრამაა, რომლის გამოყენებითაც შესაძლოა, ასე ვთქვათ, ხარჯების შემცირება ამ ბიზნესის წარმოების პროცესში. სოფლის მეურნეობის ბიზნესი ძალიან მომგებიანი არის მსოფლიოში, თუმცა მისი დაწყება და სტარტაპი საკმაოდ დიდ კაპიტალ დამატებას მოითხოვს. აი ეს არის მისი სირთულე და სახელმწიფოს მონაწილეობა ძალიან დიდ როლს თამაშობს მის საწყის ეტაპზე განვითარებაში, თორემ უკვე გამართული ბაღი კომერციულად საკმაოდ მომგებიანი არის. აი ეს პროექტები, რაც დღესდღეობით ჩვენთან ხორციელდება და ის სიკეთეები, რაც არის, თქვა, შეღავათიანი აგროპროექტის ფარგლებში, დანერგემომავლის ფარგლებში,
კრედიტის გაიაფებასთან დაკავშირებით ეს მნიშვნელოვან როლს თამაშობს სწორედ ჩემნაირი და სხვა დაინტერესებული პირობისათვის ბაღების განვითარებაზე. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ეს საკმაოდ რთული იქნებოდა და ხშირ შემთხვევაში წარუმატებელიც კი. აი დანერგი მომავალი ახსენეთ თქვენ 2015 წელს იყო ბუმი ამ პროგრამის 2014-15 წლებში ბუმი მართლაც ამ პროგრამის, მაგრამ აი სტატისტიკის მონაცემები შეგვიძლია ალბათ რომ მაყურებელმაც ნახოს ახლა ჩვენს ეთერში 2015 წელს მრავალწლოვანი კულტურების შემთხვევაში და რეალურად აქ არის ის რომ ამ კულტურებში ნარგავების უმეტესობა თითქმის 50%-ზე მეტი არის სწორედ ხილის ბაღები. სტატისტიკას თუ შევხედავთ რეალურად მოსავლიანობა ხილის მოსავლიანობა არის შემცირებული 82,000 ტონით დაახლოებით. აი რა იწვევს ამას და რატომ არ არის ესე ვთქვათ პირდაპირი ეფექტი ამ პროგრამაზე? სოფლის მეურნეობის პატარა ანალიტიკა რო გავაკეთოთ, შინაარსი არის ეს, აი რამდენიმე ციფრს გეტყვით რა. ეს არის უხეშად, რომ ეკონომიკაში მას დაახლოებით 9% უკავია სოფლის მეურნეობას, 8,5-დან 9,5-ში, აი ეს მეღრეობს ბოლო წლების მანძილზე. თვითონ სოფლად მაცხოვრებლების 2004 წლის აღწერისა და შემდგომში ბოლო აღწერასთან მიმართებაში სოფლში მოსახლეობა მცირდება, თუმცა მნიშვნელოვან როლს შეადგენს. მაინც 40%-ს აღემატება სოფლის მაცხოვრებელი, 43%-ია, ანუ 43% მაცხოვრებელი ქმნის ეკონომიკის 9%-ს. უხეში შედარება ეს არის. მრავალწლიანი კულტურები ეს არის უხეშად რო ვიყოთ ეს არის 100,000 ჰექტარი, საიდანაც 60,000 ჰექტარია მხოლოდ ხეხილის ბაღები, 33,000 ჰექტარი არის ვენახი და სხვა დანარჩენი ციტრუსი, ჩაი, ის მცირედი რაოდენობა. ხედავთ ამ მონაცემებს ახლა ჩვენ. ძალიან მცირედი არის. სხვა დანარჩენს კიდე რომ მოვყვეთ უბრალოდ რა არის და რა შედეგებს იწვევს ეს ჩვენთვის, ეს არის რომ პირობითად, მაგალითად ყურძენი, ხო, ყურძნის სამშობლო ვართ, ყურძნის, სუფრის ყურძნის იმპორტი დაახლოებით $3 მილიონი ყოველწლიურად ხორციელდება. ჯამში იმპორტირებული გვაქვს თითქმის ყველა ძირითადი სოფლის მეურნეობის პროდუქტი, მათ შორის ვაშლი, მაგალითად $6 მილიონი იმპორტი გახორციელდა 2016 წელს. ანუ შინაარსობრივად ჩვენი ეს პოტენციალი დღესდღეობით რაც გაგვაჩნია, პრაქტიკულად არანაირად არ ყოფნის შიდა მოხმარებისთვის, რაც გვჭირდება, იმის დაკმაყოფილებისთვის არ არის ლაპარაკი. მიუხედავად იმისა, რომ პროგრამები არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ დაფინანსება ამ მიმართულებით არის გაზრდილი, თქვენ სახელმწიფოს თანამონაწილეობა ვამბობთ, ან გადასახადების გადამხდელების თანამონაწილეობაც ჩემიც ამ შემთხვევაში, ხო? ანუ მეც ესე ვთქვათ ერთგვარად დაგეხმარეთ ამ ბიზნესის გამართვაში, ხო? და ეს ცალკე ესე ვთქვათ მსჯელობის თემაა, მაგრამ მეორეს მხრივ ანუ აი რა ხდება, აი რატომ ვერ ის რა არის? რატომ არის ის სურათი, რასაც თქვენ ამბობთ 53% ქმნის მთლიან შიდა პროდუქტში 9%. ახალი ტექნოლოგიები არის ამაში არსებითი როლი შეუძლია ითამაშოს მხოლოდ და მხოლოდ წამყვან ახალ ტექნოლოგიებს. ეს არ არის მხოლოდ სურვილი, რომ მე ვთქვათ ხეს ჩავარგავ და ის აუცილებლად ნაყოფს მოიტანს. კლიმატური პირობები, გარემო პირობები, თუ ეს არ იქნება აღჭურვილი თანამედროვე ასე ვთქვათ ტექნოლოგიების და გამოგონების ნაწილით, ხო, მას პერსპექტივა არ აქვს. ჩვენ ქონა სიუჟეტიც იყოს ნათქვამი, აგერ სურათზეც ჩანს, რომ ნახევარი ჩვენი პროექტი, რაც მანამდე განახორციელეთ, ეს იყო სრული ემოცია, უბრალოდ ჩვენ გვინდოდა სოფლის მეურნეობის განხორციელება. პრაქტიკულად, როგორც კი მოსავლის აღება დაიწყო, მის მერე ჩვენ სიტყვა არ გვაძლევს საშუალებას 100%-ით ნადგურდება მთელი მოსავალი. 100%-ით როგორც მოსავალი ნადგურდება, 2 წლის წინანდელი ანომალიური სიტყვა იყო, ნახევარზე მეტი საერთოდ ბაღი გაახმო, დაამტრია, ის გაანადგურა. შესაბამისად, ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე და ის პრაქტიკა ვნახეთ, რომ თუ არ შექმნი და თუ არ დაანერგავა ესე თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომელიც სრულ დაცულობას მოგცემს. აზრი არ აქვს მაშინ ამ პროექტების განხორციელებას. აი რა ტექნოლოგიები შეიძლება იყოს, ჩვენ ჩავწერეთ ინტერვიუ თქვენს ბიზნეს პარტნიორთან, კომპანია ვალენტეს წარმომადგენელთან, ერთად მახოთ ინტერვიუ და შემდეგ უკვე ისევ თქვენ დაგიბრუნდებით ლია ეთერში, თუმცა მანამდე მცირე სტატისტიკა მინდა მოვიყვანო ნაწილზე, ესე ვთქვათ, ბატონმა რომანმაც გაამახვილა ყურადღება. მსოფლიო ბანკის 2015 წლის მონაცემებით იტალიაში სოფლის მეურნეობის სექტორში დასაქმებულია 3%, რომელიც ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში 2%-ზე მეც ქმნის. შედარებისთვის საქართველოში უკვე ვთქვით, რომ 43% ქმნის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 9%-ს. რაც შეუძლია შეცვალოს ეს მოცემულობა ხარისხზე ორიენტირებას და დარგში ტექნოლოგიების დანერგვას. ასეთია კრისტიან ფერარის პასუხი. ნახოთ სრული ინტერვიუ. კრისტიან,
Thank you for being with us and taking მოგესალმებით ბატონო ქრისტიან, დიდი მადლობა რომ დაგვრთანხმდით ინტერვიუზე. პირველ რიგში მოდი მოკლედ გითხარით რა კომპანიას წარმოადგენთ. ისტორია, საქმიანობის არეალი, ექსპერტიზა, ყველაფერი გვაინტერესებს. its history. Valente is a historical company. ჩვენს კომპანიას დიდი ისტორია აქვს. 1973 წელს დაარსდა. კომპანია პირველ ეტაპზე ცემენტის სარებს აწარმოებდა ვაზისთვის. მხოლოდ ვენახები იყო ამ ბიზნესის სამიზნე. 90-იან წლებში კომპანიის მფლობელმა პედრო ვალენტემ ბიზნესში ახალი მიდგომა დანერგა. ცემენტი დახვეული მავთულით მოჭიმა და ამით სარებს მეტი მდგრადობა შესძინა. ამის შემდეგ სარების გამოყენება შესაძლებელი გახდა არა მხოლოდ ვენახებში, არამედ ბაღებშიც. 90-იან წლებში ვალენტემ გადაწყვიტა აქსესუარების არჩევანი ისე გაეფართოებინა, რომ მთელი სისტემა შეექმნა. დღეს კომპანიას ახალი ოფისი აქვს, რომელსაც ჯამში დაახლოებით 95,000 კვადრატული მეტრი უჭირავს. ყოველდღიურად ჩვენ შეგვიძლია საჭირო აქსესუარების 60,000 გრძივი მეტრის წარმოება. ჩვენ გვაქვს ყველაზე მასშტაბური ტექნიკა მთელ ევროპაში, რომელსაც შეუძლია ამ ყველაფრის წარმოება და აქვს გულისხმობა არა მხოლოდ რაოდენობას, დაახლოებით 3,000 სახეობას, არამედ ხარისხსაც. მეტალის დასამუშავებლად 6 განყოფილებიანი ცენტრი გვაქვს შექმნილი, რომელიც სრულად ავტომატიზებულია. ცხადია, ჩვენი საქმიანობა ლიცენზირებულია. რას ვაკეთებთ, ამაზეც მოკლედ ვიტყვი და ამით დავასრულებ კომპანიაზე საუბარს. ჩვენ დიზაინს ვურჩევთ, ვაწარმოებთ, ვაწვდით და ვამონტაჟებთ დაახლოებით 1000-მდე სრულ საფარს ბაღებისთვის და დაახლოებით 2000-მდე ვენახის სისტემას. Okay, how როგორ გაიცანით თქვენ და რომან ჩხენკელმა ერთმანეთი? With Mr. მან გადაწყვიტა ამ სისტემების ძალიან დეტალური კვლევა ჩაეტარებინა და ჩვენამდე მოვიდა. ფიქრობ, ჩვენ შემთხვევაში მან ორი მთავარი მახასიათებელი გაითვალისწინა: ხარისხი და უსაფრთხოება. ის დაუკავშირდა ვალენტეს და დეტალური ინფორმაცია გამოითხოვა იმ სისტემების და აქსესუარების შესახებ, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ. მისი მიზანი საკუთარი ბაღის მოწყობა იყო, ის საკმაოდ გამოცდილია მებაღეობაში და ტექნოლოგიების ენა კარგად ესმის. ერთობლივად გადავწყვიტეთ ბიზნეს ოპერატორები გამხდარიყავით. იცოდით რამე საქართველოს შესახებ, სანამ რომან ჩხენკელს შეხვდებოდით? დიახ, საქართველო განვითარებადი ქვეყანაა. ჩემთვის ის ხიდია რუსეთსა და დანარჩენ რეგიონს შორის. ქართული კლიენტები ადრეც მყოლია. რამდენიმე წლის წინ ბატონმა ზურაბმა და თარაშმა ჩვენგან სეტყვის საწინააღმდეგო სისტემა შეიძინეს საკუთარი ვაშლის ბაღისთვის. ისინი იყვნენ პირველები, ვინც ვალენტეს სისტემა საქართველოში გამოიყენეს. ამ ორ ჯენტლმენთან ურთიერთობის შემდეგ მყისიერად დავწუნდი, რომ საქართველოში ბიზნესის გაფართოება შესაძლებელი იქნებოდა. გრძელვადიანი ბიზნეს პარტნიორი მჭირდებოდა და ძალიან გამიხარდა, როდესაც ასეთი გამოჩნდა რომან ჩხენკელის სახით. სწორედ ის იქნება ვალენტეს წარმომადგენელი საქართველოში და სამეზობლოს დანარჩენ ქვეყნებშიც. როგორია სოფლის მეურნეობა 21 საუკუნეში და როგორია ტექნოლოგიების როლი ამ სექტორში? დღეს ყველაფერი იცვლება ბაზარიც და მომხმარებელიც. ცხოვრების დონე იზრდება და ამდენად მოთხოვნა უკვე ხარისხიან პროდუქციაზეა. ფერმერებს შესაბამისად საშუალება უნდა ჰქონდეთ სტაბილურად დაწარმოონ ხარისხიანი პროდუქცია იმისთვის, რომ ბაზარს მისცენ ის, რაც მას ჭირდება. ამ მომოცანის მისაღწევად კი საჭიროა სისტემები, რომლებიც პროდუქციას დაიცავს უამინდობისგან. ეს სისტემები უნდა იყოს უსაფრთხო, გამძლე და ხარისხიანი. თუმცა ბიზნესია და დღეს ასე მგონია, რომ ერთადერთი გზა სწორად აკეთო ბიზნესი ხარისხზე სწორებაა. ხარისხი კი მნიშვნელოვანია ყველა ეტაპზე, პროდუქციის მოყვანიდან დაწყებული, მისი დაცვით დასრულებული. And you think that Valente can be partner? და ვალენტე აპირებს ყველა ამ ეტაპზე ჩაერთოს ბიზნესში რომან ჩხენკელთან ერთად. Is it what you're saying right now in Georgia? In Georgia, we have agreement, yes, with Mr. Roman. დიახ, ჩვენ გსურს და ასეთი მოლაპარაკება გვაქვს ბატონ რომანთან, რომ საქართველოში შემოვიტანოთ ჩვენი ტექნოლოგიები. ვალენტემ მსოფლიოს მასშტაბით 26 ქვეყანაში ექსპორტზე გასული. ყველა ქვეყანაში ჩვენ გვყავს დილერი, რომელიც ქვეყანას და იქაურ მომხმარებლებს აცნობს ჩვენს ინოვაციებს, სერვისებს, ტექნოლოგიებს. Have you studied Georgian market? თქვენ შეისწავლეთ საქართველოს ბაზარი, ქვეყანა, რომელიც წელიწადში საშუალოდ 3%-ით იზრდება და სადაც ჯერ კიდევ დაბალია ერთ სულზე შემოსავალი. რამდენად შესწვდება იმ ტექნოლოგიას, რომელსაც თქვენ სთავაზობთ? There will be demand for this technology on this market. Yes, it's important because მე პირველ რიგში იმ ქვეყნების მაგალითებით მსჯელობ, სადაც ვალენტე უკვე წარმოდგენილია და ძალიან წარმატებულად. მესმის, რომ საქართველოს ახალი ბაზარია, მაგრამ ჩვენს კომპანიას აქვს იმის ამბიცია, რომ თავისი საქმიანობა გააფართოვოს. ჩვენ საქართველოს უყურებთ, როგორც უკვე აღვნიშნე, როგორც ქვეყანას, რომელიც რუსეთს აკავშირებს დანარჩენ რეგიონთან, შუა აღმოსავლეთის და სამხრეთ კავკასიის ჩათვლით. ანუ თქვენი აქცენტი საქართველოს მეშვეობით უფრო ფართო რეგიონზე გასვლა.
yes, it's important to დიახ, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ტექნოლოგია და სერვისები გავიდეს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში და ვფიქრობ, თავიდანვე სწორი მიმართულება უნდა ავირჩიოთ. ჩვენი კონკურენტული უპირატესობა უნდა იყოს მაღალი ხარისხი. Can you please tell us შეგიძლიათ მეტი გითხრათ სეტყვისგან და ზოგადად უამინდობისგან დამცავი ტექნოლოგიების შესახებ. ბოლო პერიოდში ეს თემა ძალიან აქტუალურია საქართველოში ფერმერებისთვის. ჩვენი მთავარი კონკურენტული უპირატესობა ის არის, რომ ჩვენ მხოლოდ ცალკე ერთეულებს არ ვამზადებთ. ჩვენ შეგვიძლია სრული სისტემა შემოგთავაზოთ. ეს არის ჩვენი მიდგომა. ყველა მასალა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, საუკეთესოა. ტექნიკა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, საუკეთესოა. თუმცა, უმთავრესი მაინც გამოცდილებაა. ვალენტეს ამ საქმის კეთების 50 წლიანი ისტორია აქვს. იქნება ეს საჭმელი მასალები თუ პლასმასის მასალები, რომლებიც ყინვა და სიცხე გამძლეა. ჩვენ გვესმის რა უნდა ინვესტორს და ფერმერს, მათ მოკლე დროში სურთ მიიღონ უკუგება თავიანთ ინვესტიციაზე. ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, მალე გავიდნენ break-even-ზე. And I also და ჩვენი საუბრის ბოლოს თქვენს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ საინფორმაციო მასალებს გავეცანი. კონფუცის ციტირებთ ყველაზე ხშირად. თეორია პრაქტიკის გარეშე უსარგებლოა, პრაქტიკა თეორიის გარეშე საფრთხო. რა გზავნილის მიწვდენა გინდათ ამით პოტენციური ინვესტორებისთვის? Yes. This is our philosophy. ეს ჩვენი ფილოსოფიაა, ჩვენ უკვე 50 წელი ამ ბაზარზე ვართ. ცოდნა გადამწყვეტია, ყველა გამოთვლა, რომელიც გვიწარმოებია, ყველა ალტერნატივა, რომელიც განგვიხილავს, ყველა კვლევა, რომელიც ჩაგვიტარებია საბოლოო ჯამში ხარისხის ნაწილი გახდა. თუმცა ეს არ არის საკმარისი განვითარება არ უნდა შეწყდეს. გამიგონია ხალხი როგორ ამბობს, ჩემს ბაბუას ჰქონდა ბაღი და ვიცი როგორ უვლიდა. მაგრამ ცოდნა იცვლება, ამიტომ სიახლის გააზრების გარეშე მიზნის მიღწევა გაჭირდება. აი მაგალითად ქარი და სეტყვა რომ ავიღოთ, თუ კარგად არ გაქვს გათვლილი დამცავი სისტემის კონსტრუქცია შეიძლება დაცვის ნაცვლად საფრთხო აღმოჩნდეს. სწორედ ეს არის ჩვენი გზავნილი პრაქტიკასთან ერთად აუცილებელია გამოცდილება და ცოდნა. and და ალბათ ტექნოლოგიებიც 21 საუკუნეში. in 21st century. Technology in this century is very დიახ, ტექნოლოგიები ძალიან მნიშვნელოვანია. სექტორი სწრაფად იზრდება კონკურენციაც გლობალურ ბაზარზე. მაგალითად, პროდუქციას თუ არ დაიცავ, შეიძლება სეტყვა მოსავალი გაგინადგუროს და ბაღი იმდენად დააზიანოს, რომ პროდუქტიულობა შემცირდეს მომავალი წლების განმავლობაშიც. ეს ძალიან დიდი რისკია, რადგან ბაზრის წილს კარგავთ. იტალიაში სოფლის მეურნეობა ბიზნესია. ამ სექტორში ბევრი მსხვილი, საშუალო და მცირე მეურნეობაა. მთავარი ფილოსოფია იტალიაში ხარისხია. ხარისხიანი პროდუქციით უფრადულია ბრენდის რეპუტაციის შექმნა. ბრენდის შემთხვევაში პროდუქციის გაყიდვა უკვე შესაძლებელია როგორც ცალკე, ისე კოოპერატივის ფარგლებში. ბრენდი დამატებული ღირებულებაა. სწორედ ამ ფილოსოფიაზე ვთანხმდებით ჩვენ და რომან ჩხენკელი. სწორედ რომან ჩქენკელია ჩვენთან ერთად მოვისმინეთ მისი ბიზნეს პარტნიორის ინტერვიუ, სადაც ის ამბობს, რომ სოფლის მეურნეობა ბიზნესი უნდა იყოს. არის თუ არა დღეს საქართველოში ბიზნესი სოფლის მეურნეობა? ამ კითხვაზე პასუხს მოისმენთ უკვე რეკლამის შემდეგ. დაგველოდეთ. თქვენ უყურებთ ანალიტიკას, რომან ჩქენკელია ჩვენთან ერთად. ბატონო რომან, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ პარასკევს ანალიტიკაში. კითხვა დავსვით, ჩვენ სანამ რეკლამაზე გავიდოდით, არის თუ არა სოფლის მეურნეობა დღეს ქვეყანაში ბიზნესი? როგორია თქვენი პასუხი? ზოგადად სოფლის მეურნეობა, რა თქმა უნდა, ბიზნესი არის და ჩვენც ვცდილობთ, რომ ეს ბიზნესი მაქსიმალურად დაცული გავხადოთ და მაქსიმალურად მაღალ მომგებიანი იყოს. ამისთვის ჩვენ ჩამოყალიბეთ კომპანია Green Solutions და თქვენ შეგიძლიათ შეგზავნოთ ჩვენს ვებზე და იმის საშუალებით მოიპოვოთ ინფორმაციები ჩვენს შესახებ. ეს არის green.com.g. ჩვენ როგორც ნახეთ ვალენტესთან გვაქვს შეთანხმება. ჩვენ ვასრულებთ მონაპარაკებებს წამყვან წვეთოვანის მწარმოებელ კომპანიასთან და ჩვენ გვაქვს გენერალური შეთანხმებები იტალიურ და ჰოლანდიურ სანერგეებთან, რის საშუალებებითაც ჩვენ სრულ კომპლექტაციით შევძლებთ და მოვაწოდოთ დაინტერესებულ პირს სრული კომპლექტაცია დაინტერესებულ პირის შემთხვევაში. ჩვენ უბრალოდ სწორედ რომ გამიგოთ ჩვენი ნოუ-ჰაუ რა არის და ჩვენ რა გვინდა რომ გავაკეთოთ დაინტერესებული პირისათვის რა. სრულ მომსახურებას არსებული პროექტების თაობაზე ჩვენ გავუწევთ უფასოდ ყველა დაინტერესებულ პირს. ეს იქნება დოკუმენტაციის შეგროვება, სუბსიდიების ნაწილში, ტექნიკის საგრანტო პროექტები, თუ ეს იქნება უცხოური პროექტები, სახელმწიფო პროექტები, ჩვენ სრულიად უფასოდ დავეხმარებით ყველა დაინტერესებულ პირს. ჩვენი მიზანია რომ ეს ბიზნესი
გავხადოთ ყველასთვის დაინტერესებული ეს იქნება თუნდაც 1 ჰექტრამდე მიწის ფართობზე, იმიტომ რომ სახექტრო მოგება ამისი არის ძალიან მაღალი და ეს უკვე მეორე წლიდან იძლევა შემოსავალს და თავის ანაზღაურებს და მესამე წლიდან მოგებაზე გადის. შესაბამისად, სახექტრო მოგება 50-60 ლარი მას შეუძლია მიიღოს ამ ბაღის გაშენების შემთხვევაში. თვითონ ტექნოლოგია რა ჯდება, ესეც რომ თქვათ და ტექნოლოგიის ფასთან დაკავშირებით გეტყვით რა, ყველაფერი არის შედარებითი რა. პირველი ეს ტექნოლოგია რო შევადარო თქვა მაგალითად ისეთ ტექნოლოგიას, რომელიც როგორც არის სათბურის შემთხვევაში ეს შედება მაგალითად 300,000-დან $1,000,000-მდე 1 ჰექტარზე. ეს ჯერადობით ნაკლებია და ძალიან დიდი სხვაობა არის. ეს კეთდება როგორც ვენახისთვის, ისე ხეხილის ბაღისთვის, კენკროვნებისთვის და სხვადასხვა ნებისმიერ მცენარეს გადახურვას ახორციელებს ვალენტე და მისი ამპლიტუდა ფასების არის ძალიან დიდი. ეს შეიძლება იყოს პირობითად 1 ჰექტარ 20,000, შეიძლება იყოს 40-55,000. აქ არის სრული მოცულობა. ეს არის როგორც კონსტრუქციული ნაწილი, წვეთოვანის ნაწილი, ენერგიის ნაწილი და მისი ინსტალაციის ნაწილი. შეგვიძლია თუ არა თქვათ, რომ უცხოელი ბიზნეს პარტნიორი და ბიზნეს პარტნიორები, როგორც მე მესმის ახლა თქვენი საუბრიდან და თქვენ კიდევ აგრძელებთ მათ მოძიებას, არის კონკურენტული უპირატესობა იმისთვის, რომ ამ ტიპის სრული, ესე ვთქვათ, პაკეტი შესთავაზოთ დაინტერესებულ პირებს. იცი რა, აი სიუჟეტში თქვენც ნახეთ, რომ და წეგენაცავ თქვით რა, თუ ვინმეს უნდა რომ უბრალოდ ჰობით კონდეს და გაერთოს, მას შეუძლია დაარგოს სცენარი, გაახაროს და უბრალოდ ის ნაყოფი მან უნდა მიიღოს სრული მსხმოიარობით, უნდა მიიღოს ბევრი, უნდა მიიღოს ხარისხიანი, უნაკლოდ დაუზიანებელი. თუ ის არ გამოიყენებს თანამედროვე ტექნოლოგიებს, თუ გვალვის პირობებში არ მორწყა, სათანადო ტენი არ მიიღო მცენარემ, თუ კლიმატური ცვლილების პირობებში არ დაიცვა, თუ სეტყვისგან არ დაიცვა, თავისით ეს არაფერი არ ხორციელდება. თუ ჩვენ მაგალითად პირობითად საბჭოთა ბაღები რო შევადაროთ, ის რაც ხდება დღეს მაგალითად და ის სტატისტიკა თქვენაც მოიყვანეთ, რომელიც კლებისაკენ არის მიმართული, თუ ესეთი თანამედროვე ტექნოლოგიები არ დაინერგა, აი მაგალითად სახექტრო შეგიძლიათ შეადაროთ, თუ ღებულობენ 10, 12, 15, 20 ჰექტრამდე პირობითად ხილს სახექტრო მოსავალს პირობითად ძველი ბაღები, იტალიაში ეს იწყება 60, 80, 100 ტონაზე ადიან ისინი სახექტროზე. მე მგონი ძალიან დიდი სხვაობა არის, ხო? ასე რომ თანამედროვე ტექნოლოგიის დანერგვის გარეშე მომგებიან ბიზნესზე, სოფლის მეურნეობაში ლაპარაკი ძალიან ზოგადია. დიახ, თუმცა ისევ სტატისტიკას მოვიშველებ და ბოლო 5 წლის სტატისტიკას რო შევხედოთ, რეალურად სოფლის მეურნეობის დარგი არის ერთ-ერთი ის დარგი, სადაც ყველაზე ცოტა რაოდენობით არის შემოსული უცხოური ინვესტიცია. ანუ რა არის თქვენი აზრით ამის მიზეზი და შეიძლება თუ არა რომ ამის მიზეზი იყოს ისიც, რომ სახელმწიფო არის დიდი დოზით ამ დარგში შესული, თუნდაც აიგივე იმ პროექტებით, რომელ პროექტებზეც თქვენ ჩვენ ვსაუბრობთ. არ ვფიქრობ მე ესე ჩვენ სახელმწიფოს როლს ძალიან გადაჭარბებულად ვაფასებთ. სახელმწიფო უნდა იყოს პარტნიორი და ის პროექტები, რასაც ახორციელებს, კიდევ უნდა გაამრავლოს სახელმწიფოდან პარტნიორად შემოვიდეს ამ ბიზნესში. უცხოელებთან მიმართებაში ჩვენ მაგალითად ადვილი არ იყო ვალენტის დარწმუნება, აქ შემოსვლა ჩვენ მას ვთხოვდით, რომ საქართველოს განახილდა როგორც ჰაბი და მიეღო მას რეგიონალური, თქვათ, არა თქვათ კონკრეტულად საქართველოსში დაინტერესება ყოფილიყო ბიზნესში, არამედ რეგიონის მასშტაბით ყოფილიყო და ჰაბად გამოგვეყენებინა ეს ყველაფერი და საკმაოდ მოგვიწვა დაგვერწმუნებინა. მე მაგალითად ერთ იმას გეტყვით ისტორიას, წელს მე ვიყავი ბერლინში გამოფენა Fruit Logistica, ეს არის სოფლის მეურნეობის დარგში წამყვანი კი რა, ამაზე დიდი გამოფენა არ არსებობს და ერთ-ერთი ქართული ვიყავი მე მგონი მე. სხვა შეიძლება იყო ვინმე ბუდის მოუხდი, უბრალოდ მე ვერავის ვერ გადავიყვანე, არც ერთი კომერციული ორგანიზაცია ამ ბიზნესში ჩართული იქ არ მონაწილეობდა და პროდუქტი გასტანი არ იყო და უბრალოდ დაინტერესებული პირიც რო ყოფილიყო, რომ იქ რა ხდება, რა ტექნოლოგიებია, რა ვითარდება, მსგავსი რამე არ მინახია. ასე რომ სახელმწიფოს როლი თუ ქართულმა პარტნიორმა თავის პარტნიორებით არ დაინტერესდა, მსხვილი ბიზნესი არ დაინტერესდა თვითონ, რომელიც თავის პარტნიორს ჩამოიყვანს და ასე ვთქვათ გლობალურად არ განავითარებენ ამას, ჩემის აზრით ამის პერსპექტივა მესმის. სასოფლო სამეურნეო მიწის გაყიდვა რომ დაგჭირდეთ, უნდა გქონდეთ თუ არა უფლება, რომ ის გაყიდოთ უცხოელზე, თუ კი ის მეც შემოგთავაზებთ. ის სახელმწიფოში პოლიტიკას ხელისუფალი აწარმოებს, აწესებს. კი, თქვენც იყავით იმ პოლიტიკის ნაწილი, როდესაც ესე ვთქვათ მორატორიუმი გამოცხადა და შემდგომ საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ არაკონსტიტუციური იყო ეს მორატორიუმი და დღეს ისევ მორატორიუმი მივიღეთ და ესე ვთქვათ NGO სექტორი ძალიან აქტიურად საუბრობს იმაზე, რომ დღესაც ისევ არაკონსტიტუციურია ეს მორატორიუმი, რომელიც დღეს ფუნქციონირებს. ამიტომ გისვამთ ამ კითხვას წვედი. ის რა, კონსტიტუციურ მიმართებაში მე ცოტა გამიჭირდება. არის ქვეყნები
ქვეყნები წამყვანი, სადაც სახელმწიფო საერთოდ არ გასცემს, მაგალითად ისრაელში საკუთრება არ არსებობს და ის გრძელვადიანი იჯარით გადასცემს იქ მიწის ფლობელებს. ეს თვითონ სახელმწიფოს პოლიტიკის ნაწილი არის, ის როგორ გადაწყვეტს. თუმცა უცხოელებთან მიმართებაში მე არ ამგონია რამე ისეთი მნიშვნელოვანი წინააღმდეგობები იყოს. თვითონ პრემიერმაც განაცხადა, რომ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან მიმართებაში ეს არ შექმნის პრობლემას და ზოგადად მე არ ამგონია, რომ ამ კუთხით რაღაც დიდი პრობლემები არსებობდეს და დაინტერესებული პირი იყოს, მას უნდადეს თქვათ ინვესტიციის ჩადება და ამისი ასე თქვათ განხორციელების საშუალება არ ქონდეს. კარგით, Liberty Act-ზეც მინდა რომ გკითხოთ კონსტიტუციის 94 მუხლზე, რადგან კონსტიტუციაში შევეხეთ. არის თუ არა ის რომ გადასახადების ასე თქვათ გაზრდისთვის ან ახალი გადასახადის შემოგებისთვის მთავრობა უნდა დაეკითხოს მოსახლეობას და მხოლოდ ამის შემდეგ თუ კი მოსახლეობა მას დართავს ამის ნებას, მხოლოდ ამის შემდეგ აწიოს ეს გადასახადი. არის თუ არა ეს კერძო სექტორისთვის ერთგვარი გარანტი იმისა, რომ ესე ვთქვათ გრძელვადიანი გეგმები შეიმუშაოს და მეტი სტაბილურობა იყოს დარგში. გეთანხმებით ზოგადად ესეთი სტაბილური კანონმდებლობა, რომელიც გრძელვადიან პერიოდში არ იცვლება და ცვლილებას არ განიცდის, წინაპირობა არის ეკონომიკური განვითარების, იმიტომ რომ ეს იქნება ინვესტორი თუ საქართველოს მოქალაქე, რომელიც ბიზნესის წამოწყებას აპირებს, რა თქმა უნდა, ის უფრო დაცულად გრძნობს თავს, როდესაც კანონმდებლობა პირობითად წლის მანძილზე რამდენჯერმე არ იცვლება და ის დაცული არის. თუ ეს მუხლი ამ გარანტიებს ქმნის და ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ყოველ შემთხვევაში აქამდე რაც ხორციელდებოდა წინაპირობა იმისი რომ თქვათ შეცვლილიყო და გარდამავალდებულებებში გადაენაცვლა არ იყო. ხო, არ არის მე მგონი ეს ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ბევრ კონსტიტუციაში ესეთი ჩანაწერი საერთოდ არ არსებობს, მაგრამ სტაბილურობა იქ მაინც შეინიშნება. ხო, არ მგონია საფრანგეთის კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი არსებობდეს, მაგრამ იქ რო საფრანგეთში ეს ინვესტიცია არ განახორციელება ნებისმიერ ქვეყანაში ამის ფაქტორი არ მგონია ის. რადგან ბლიც ინტერვიუზე გადავედით ბიზნესის და სასამართლოს ნაწილშიც მინდა რომ გკითხოთ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ, რომ ბიზნესი, რომელიც ზოგადად არ გამოირჩევა ხოლმე, ესე ვთქვათ, ხმამაღალი განცხადებებით, საკმაოდ ხმამაღლა საუბრობს სასამართლოს თემასთან დაკავშირებით გაჭიანურებულ ბიზნეს დავებზე და ბოლო დროს იგივე უცხოელების შემთხვევაში, ანუ საკმაოდ ესე ვთქვათ, ხმაურიან ბიზნეს დავებთან დაკავშირებით. თქვენი დამოკიდებულება როგორია დღეს საქართველოში დაცულია კერძო საკუთრება? მე სამწუხაროდ ჯერ ამდენი გამოცდილება არ შემიძენია რომ ამ სტაუბაზე დადასტურებულად გესაუბროთ. მე რაც მსმენია ძირითადად ეს ვადებთან დაკავშირებით არის განხილვები და ალბათ ესეც გამოსწორებადი არის რომ ეს უფრო სპეციალური მმართველი ერთ-ერთ ამერიკულ კომპანიაში მაგალითად პირველად ესე ვთქვათ ბიზნეს ისტორიაში ხომ ასე რომ ვთქვათ, ანუ ამიტომ გისვამთ ცხადია, იმიტომ რომ თქვენც ამ ბიზნეს გარემოს ნაწილი ხდებით ახლა ინდათ თუ არა. რა თქმა უნდა ეს სამართლის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია რომ რაღაც ინსტანცია არსებობდეს, სადაც სამართალს იპოვიდა, ეს იქნება ობიექტური და მიუკერძოებელი განჟისაგანი და ეს მოხდება ძალიან სწრაფად. ამას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვადები. მე როდესაც ფინანსამეცნიერო სისტემაში მუშაობდით, მაქსიმალურად ვცდილობდით და მე მგონი მივახციეთ მაინც რაღაც იმ დახვეწას, რომ ეს ვადებთან იყოს დაკავშირებული და ეს არ უნდა გრძელდებოდეს თვეები კი არა, წლებია და ესეთი პრაქტიკებიც იყო. სასამართლოსთან მიმართებაში ალბათ ახლაც არის. სამწუხარო ესეთი რაღაც არ უნდა ხორციელდებოდეს, არანაირი წინაპირობა ამისი არ არის. სახელმწიფო ხელფას იმიტომ იღებს, რომ კეთილი უნდა ივიდებოს და ეს ვადაში განიხილოს. ვერანაირად ვერ ახსნის, რატო არ აკეთებს ამას ერთ თვეში და რატო უნდა ამას პირობითად ერთი წელიწადი. ამისი იგივე სასამართლოსთან მიმართებაში შემიძლია ვთქვა, რომ თუ სასამართლოს ვადებთან მიმართებაში ალბათ დახვეწავენ და ეს არ იქნება. ბატონო რომან, აი გიორგი კვირიკაშვილის მთავრობა და ირაკლი ღარიბაშვილის მთავრობა, ანუ ეს ორი ფორმაცია ესე რომ ვთქვათ, რომ შევადაროთ ერთმანეთს, აი რას ხედავთ, როგორც აი შეცდომებს, როგორც მიღწევებს, მსგავსებებს, განსხვავებებს. მე შემიძლია გითხრათ ბატონი ირაკლისთან მიმართებაში, მე ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ ის პერიოდი მომიწია მასთან ერთად მუშაობა. ეს ეხლა მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან, რამდენიმე დღის წინათ მას დაბადების დღე ქონდა და 35 წლის გახდა და მიულოსო თქვენი ეთერის საშუალებით. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის უნიკალური ნიჭის და ენერგიის პატრონი პიროვნება, რომელიც მე მარტო მქონდა ის დავალება ხალხს არში დავეხმაროთ.
აი პირდაპირ გეუბნებით, სხვა მასგან მოცემულობა არ იყო. ერთად რა გავამარტივოთ, რაში დავეხმაროთ, რა გავაკეთოთ უკეთეს და მისი პრემიერების ვიზებთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები, რაზეც მე შემიძლია გითხრათ, რომ სწორედ მისი პირადი ბოდიში მივიღეთ საბოლოო ჯამში, როდესაც ესე ვთქვათ, ჯერ გართულდა და ჩვენ გქონდა ამაზე მაშინაც ეთერში საუბარი. ისთვის არის პრემიერი რა, ისთვის არის და იმან, როდესაც იგრძნო ის სიტუაცია, რომ მის ჩარევა საჭიროებდა და გამოსწორება იყო, მან იყო ეს სიტუაცია, მან გამოასწორა მის სამითითებები და იმ ხარვეზებთან დაკავშირებით გიორგი კვირიკაშვილზე რას მეტყვით? გიორგი კვირიკაშვილზე, რომელსაც ბიზნესის უფრო დიდი მხარდაჭერა აქვს, ვიდრე დაუშვათ ირაკლი ღარიბაშვილს ჰქონდა თუ დამეთანხმებით ამ შეფასებაში, იმიტომ რომ ღია განცხადებებით ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ირაკლის ბატონ ირაკლის პერიოდში ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ძვრები, რაც მან ეკონომიკაში განახორციელა, საგადასახადო რეფორმის თვალსაზრისით, ინვესტიციების მონიტორინგის თვალსაზრისით. არა, ჩვენ იცით რა არის, ჩვენ პიროვნულ ფაქტორთან მიმართებაში ჩემის აზრით, მე ესეთი სამაკ რა ჩამოყალიბებს შეიძლება, იმიტომ რომ მე წინა ხელისუფლებაშიც ვიყავი, ამ ხელისუფლებაშიც ვიყავი, იმის წინა ხელისუფლებაშიც ვიყავი და ჩვენი მთავარი ჩინოვნიკის ფუნქცია ეს არ არის, რომ წინააღმდეგობაში მოვიდეს პიროვნულ ფაქტორებთან დაკავშირებით ვერცეთ იმაში მე ვერ მეტყვის რომ რომელიმე ხელისუფლებას წინას ამჟამინდელს თუ ვინმეზე ან შეურაცხყოფელი სიტუა მეთქვას ან რაღაცა მეკადრებინოს ან ჩვენი ვალი არის ვემსახუროთ ქვეყანას და არა პიროვნებებს და ჩვენი ვალია თუ რაღაცა მომენტში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი უნარები და ამით ქვეყანისთვის სარგებელი მოვიტანოთ. ნახოთ, ქვეყნის სარგებელი აქცენტ კიდევ ერთხელ უნდა გაგაწყვეტინოთ საუბარი ბოდის გიხდით ამჯერად დრო თელარა გელანტიას უნდა დავუთმოთ, მან ეკონომიკური ზრდის შესახებ საქსტატის უახლესი მონაცემები გაანალიზა. თელარა გამარჯობა, რა სურათი გვაქვს და რას გვეუბნებიან რიცხვები გისმენთ? ელენე, რიცხვები დადებითია, ყოველ შემთხვევაში წინა წელთან და წინა თვეებთან შედარებით და პოზიტიურ ტენდენციებზე მიუთითებს, რადგან საქსტატის მიხედვით მაისში ეკონომიკა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5.3%-ით გაიზარდა, 5 თვეში კი ზრდამ შეადგინა 4.9%. რითი ხსნის ამ მაჩვენებლებს ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარი ამაზე ოდნავ მოგვიანებით, იქამდე კი რამდენიმე ახალი ამბავი გავაცნოთ მაყურებელს, რაზეც რეალურად არის დამოკიდებული ეკონომიკური ზრდის დაჩქარება. მათ შორის ერთ-ერთია უცხოური ინვესტიციებიც. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ შვეიცარიული კომპანია შტადლერი საქართველოში ვაგონშემკეთებელი ქარხნის აშენების პერსპექტივას განიხილავს. სხდომის დამთავრების შემდეგ კი ეკონომიკის მინისტრ გიორგი გახარიასა და შტადლერის პრეზიდენტ პიტერ შპულერს შორის ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც კომპანია საქართველოში ახალი რეგიონალური შვილობილი კომპანიის გახსნის ეკონომიკურ მიზანშეწონილობას შეისწავლის. ჩვენ დღეს ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, სადაც დეტალურადაა გაწერილი თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ საქართველოს თანამედროვე სარკინიგზო ტექნიკა ჰქონდეს. აქ იგულისხმება როგორც მეტრო, ასევე საძილე და ორსართულიანი ვაგონები. საქართველოში ჩვენ შევქმნით სააქციო საზოგადოებას, ეს იქნება ქარხანა, რომელშიც ჩვენი პროდუქციის წარმოება იქნება შესაძლებელი. მოხარულები ვართ, რომ საქართველოსთან ეს თანამშრომლობა შედგა. თქვენმა ქვეყანამ მოდერნიზაციის პერიოდი უმოკლეს ვადებში გაიარა. რაც შეეხება მორიგ ნაბიჯებს, შესაძლებელია, რომ მომავალში უკვე ვაგონები მთელი რეგიონისთვისაც შევქმნათ. ამ დროისთვის კი ჩვენ ქარხნის კონცეფციაზე ვმუშაობთ, ამიტომ გამიჭირდება ზუსტი თანხა გითხრათ. თუმცა ეს დაახლოებით 15-20 მილიონი ევროს ფარგლებში იქნება. წარმოებას კი შემდეგი წლის ბოლოსთვის დავიწყებთ. ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საექსპორტო პოტენციალს, რომელიც არის რეგიონში. ეს არ იქნება მხოლოდ მატარებლებიც, ეს უნდა იყოს მეტროს მომსახურების ტექნიკაც და ეს არის ყველაზე ძირითადი. ამის შემდეგ უკვე ყველაზე ძირითადი საკითხი გახლავთ ლოკალიზაციის პროცენტი. რაც გასაგებია და ყველას კარგად გესმის, რომ პირველ დასაწყის ეტაპზე ვერ იქნება მაღალი, მაგრამ ნელ-ნელა უნდა მივახციოთ, რომ ლოკალიზაციის დონეც იყოს შესაბამისი. ეს ამას მოეწერა მემორანდუმი, რამდენად შესაძლებელია და ეკონომიკურად მიზანშეწონილია მსგავსი საწარმოს შექმნა საქართველოში არა მხოლოდ ჩვენი პარტნიორების მხრიდან, არამედ ქვეყნისთვისაც. კიდევ ერთი ახალი ამბავი მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მინისტრთა კაბინეტმა ბახმაროს ქალაქმშენებლობითი გეგმაც განიხილა და დაამტკიცა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ბახმაროს სარეკრეაციო ტერიტორიის ახალი ქალაქმშენებლობითი გეგმა თანამედროვე ხედვებსა და მიდგომებს ითვალისწინებს, რაც კურორტის სწორი განვითარების წინაპირობას წარმოადგენს. მთავრობაში ირწმუნებიან, რომ ბახმარო 4 სეზონიანი კურორტი გახდება. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ბახმარო აღარ იქნება მხოლოდ ზაფხულის დასასვენებელი კურორტი მცირე პერიოდით, არამედ 12 თვის განმავლობაში
იქ იქნება ის ინფრასტრუქტურა, რომელიც შესაძლებელს გახდის, რომ ეს კურორტი იქცეს ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ კურორტად საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. რაც შეეხება მაისში დაფიქსირებულ 5.3%-იან ეკონომიკურ ზრდას, მთავრობაში ამბობენ, რომ ეს სასიხარულო ფაქტორია, ვინაიდან 2017 წლიდან ზრდის პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება და იმედოვნებენ, რომ ამ ტრენდს ბოლომდე შეინარჩუნებენ. გამომდინარე იქიდან, რომ შარშან მაისში ეკონომიკური ზრდა მხოლოდ 2.1% იყო, ანუ ბაზა იყო დაბალი, ამიტომ მათ შორის ამან ხომ არ განაპირობა 5.3%-იანი ზრდა, თუ ტენდენცია რეალურად დადებითია. ამ კითხვის დასმა მოვახერხეთ დღეს ეკონომიკის მინისტრისთვის და შეგვიძლია მოვისმინოთ გიორგი გახარიას ახსნა განმარტებები. Რომ ნახავთ ჩაშლას ამ ეკონომიკის ზრდის ძირითადი დრაივერები რა იყო? ძირითადი დრაივერები იყო ის, რომ მოთხოვნა ჩვენს პროდუქტებზე გარე ბაზრებზე გაიზარდა. შესაბამისად ექსპორტი იზრდება, რაც რეალურად დღეს მიმდინარე პერიოდში ჩვენი ეკონომიკის ზრდის ძირითადი დრაივერია და რა ძალიან მაგარია. მაგრამ კარგია ის, რომ ამ ეტაპზე უკვე ექსპორტის მოთხოვნის ზრდას დაემატა წარმოების ზრდაც. შესაბამისად, ეს არის ძირითადი დრაივერი. მიუხედავად იმისა, რომ მშენებლობაში კარგი ტენდენციები გვაქვს გვერდგან, ბაზა რაც თქვენ ახსენეთ, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს როგორი საკითხია იცით, რომ ვეძებთ მიზეზებს, როგორ შევამციროთ მნიშვნელობა 5 და 3%-იანი ზრდის. არ მოვძებნოთ ეს მიზეზები. მიზეზები მოვძებნოთ მაშინ, როდესაც ზრდა გვექნება მცირე და ვიპოვოთ მიზეზები, რატო გვაქვს მცირე, რომ გახდეს დიდი, ხო? ამიტომ დღეს ვფიქრობ, რომ ეს ის ენერგია, რომელსაც გარე ბაზრების მოთხოვნა აძლევს ჩვენ ადგილობრივ წარმოებას, უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად. ეს არის ძირითადი დრაივერი. გიორგი გახარია ამბობს, რომ მას შემდეგ რაც ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მეტად გააქტიურდება და მხარჯებს დაემატება ის პოზიტიური ტენდენციები, რასაც ეკონომიკის სხვა დარგებში აქვს ადგილი, ეკონომიკური ზრდის ტემპი იქნება უფრო მაღალი. ეკონომიკის მინისტრმა ანალიტიკასთან საუბარში არ გამორიცხა, რომ შესაძლოა მთავრობამ 2017 წელს 4%-იანი წლიური ეკონომიკური ზრდის პროგნოზს გადახედოს, რა თქმა უნდა, ზრდის მიმართულებით. ელენე. ეს იყო თელერა გელანტია ეკონომიკური ზრდის ბოლო მონაცემებით. მადლობა მას და რომან ჩხენკელია ისევ ჩვენთან ერთად. ბატონო რომან, აი საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამბობს, მისი პროგნოზი არის 3.5% ეკონომიკური ზრდა 2017 წლისთვის საქართველოსთვის და ამბობს, რომ საქართველო ამ მანიშნებელს, ასე ვთქვათ, ამ პროგნოზს მაჩვენებელს მიაღწევს იმ შემთხვევაში, თუ კი ქვეყანაში შემოვა ბევრი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია. ბიზნეს გარემოზე ვსაუბრობდით და მოდი ვთქვათ, აი რა ტიპის რეფორმები შეიძლება გატარდეს ბიზნეს გარემოს თვალსაზრისით, რომ ის უფრო მიმზიდველი გახდეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით და აქვე სოფლის მეურნეობა თუ ესე ვთქვათ საჭიროებს. კი ბატონო, მე მოკლედ გეტყვით, უცბად გეტყვით, პირველი ეს ჩემი ხედვა არის ესეთი, რომ თვითონ სტრუქტურა საბიუჯეტო ხარჯების უხეშად ნაწილდება ეს არის 40% სოციალური დაცვა, 20% ეს არის სამართალდამცავი ჯარი, პოლიცია, 13% არის ინფრასტრუქტურა და 12%-ია განათლება და დანარჩენი სხვა ერთად აღებული. ანუ ეს გადანაწილება ჩემის აზრით კარდინალურად არის შესაძლებელი. პირველი მარტო უცხოური ინვესტიციებს რო არ იყოს ჩვენ შეგვიძლია ჩვენი შიდა ინვესტიციები და ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი გავაკეთოთ გარღვევები. მე მაგალითად განათლების სისტემასთან აქვს ძალიან დიდი ის რომ აგერ პატარა მესამე შვილი შეგვეძინა 6 თვის და იმას ვაწყობთ რომ ოჯახი ყველა პირველ რიგში შვილებისთვის კაი განათლება, სასკოლო განათლება, უმაღლესი განათლება და ჩემს აზრით თუ კონსტიტუციაში იქნება ჩანაწერი რომ არანაკლებ 5% მშპ-ი განათლებაზე იხარჯებოდეს და განათლება მარტო ეს სწავლა და მასწავლებლის ხელფასი არ არის, ეს ასევე ინფრასტრუქტურა, კარგი გამართული სკოლები ყველა რეგიონში და ანუ ინფრასტრუქტურის განვითარება, გზები, წყალმომარაგება, სკოლები, ეს ასევე ინვესტიცია და ეკონომიკის წინსვლის გამაპირობებელი არის და რაც შეეხება სოფლის მეურნეობას, მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, სოფლის მეურნეობაში თუ სოფლის სასოფლო მიწის რეფორმა დაჩქარდება, გატარდება, მე ამის მომხრე ვიქნები, იმიტომ რომ იურიდიული პირი სულ 1600 სუბიექტია, ვინც ფლობს, თუ კარგად მახსოვს სტატისტიკის არის, ვინც ფლობს სასოფლო-სამეურნეო მიწას და 10 ჰექტარზე მეტი კიდე საერთოდ ძალიან ცოტა არის, ვინც ფლობს და ძირითადად ეს არის ჰექტარამდე, ეს მიწები არ მუშავდება, ეს მიწები აგერ როგორც გითხარით, მიგრაცია ძალიან დიდი, ზოგი რუსეთშია სამუშაოზე, საბერძნეთშია. ანუ აი შემიძლია გითხრათ მაგალითი იაპონიის იქ როგორ აკეთებენ, მიწა თუ არ მუშავდება, დაუმუშავებელი მიწები მაგალითად
ჩემის აზრით, სულ სხვა განაკვეთში არ უნდა იყოს შეღავათი მიწის გადასახადზე. წესით ვინც სამუშაოებს და ვინც არ ამუშავებს, ჩემის აზრით უნდა გადასახადს იხდიდეს ყველა აბსოლუტურად. თუ არ ამუშავებს, მისის ზრდადი უნდა იყოს და უფრო მეც უნდა იხდიდეს გადასახადს. ძალიან დიდი თემა. იმედია იქნებით ჩვენ სტუმარი, იმიტომ რომ სავარაუდოდ ჩვენ მოგვიწევს ამ ტიპის თემებზე მსჯელობა, თუ დავაკვირდებით ბოლო დროინდელ განცხადებებს, რაც კეთდება პარლამენტში, მაგალითად იგივე ოთარ დანელია საუბრობდა მსგავსი სქემის შემთხვევაში ცოტა ხნის წინ, ამიტომ სავარაუდოდ ჩვენ მოგვიწევს ეს თემა უფრო, ესე ვთქვათ, სერიოზულად და სიგნალიზებულად. ჩემი კონკრეტული შეხებაში მაგ და მიწი, ვთქვათ, რაღაც კონკრეტული პროექტის გაკეთება გვინდა, მაგრამ მიწას ვერ ყიდულობთ, იმიტომ რომ მე პატრონეს ვერ პოულობ საერთოდ. ბაზაზე აღრიცხვის. მესმის. ძალიან დიდი მადლობა რომან, რომ იყავით ჩვენთან და თქვენი პირველი ღია ეთერი კერძო ბიზნესში შედგა ანალიტიკაში. დიდი მადლობა თქვენ. ასეთი იყო რომან ჩხენკელის ღია ეთერი. გადაცემის ბოლოს ძალიან მოკლედ და მარტივად ვიტყვი, რომან ჩხენკელის ბიზნეს პარტნიორის ქვეყანას იტალიას რომ შევხედოთ და ცოტა CI effect book-ის მონაცემებიც მოვიშველიოთ. რამდენიმე დასკვნის გამოტანას შევძლებთ, თუ რა შემთხვევაში მიღწევა სოფლის მეურნეობის სექტორში მაღალი პროდუქტიულობა. პირველი მაღალი პროდუქტიულობა მიღწევა მხოლოდ იმ ქვეყნებში, სადაც აგრარულ სექტორში დასაქმებულთა პროპორცია საერთო დასაქმებულთა შორის ნაკლებია 5%-ზე. მეორე, უფრო მაღალი შედეგის მიღწევა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ერთ ფერმერზე მეტი დასამუშავებელი მიწაა. და მესამე, აგრარულ სექტორში მაღალი მწარმოებლურობის ქვეყნებშიც კი ამ სექტორს უკავია მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ზე ნაკლები. გვიან საღამოს შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.